არ მინდოდა წასვლა, მაგრამ ისე მოხდა, რომ უნდა წასულიყავით გოგოები. დებილი ვარ, რატო ვრვი ქავთარაძეს რატო დაუჯერე ვერ ხვდები. მიჩიქ დარჩნენ ძალიან ცოტები, ყველანი. მე ამ საქმეში ეხლა ვეღარ ვიმოძრებ და რაგა რატო ვიყო თქვენთან თქვი. რამოდენიმე საათი კიდე გადავიღოთ. აი მე ვერ ვიმოძრებ და. ოპერატორები სად არიან? საწავით. ანუჯო! რაც გადავიღეთ, მე აი ყველაფერი ჩაიშალე. პარასკევს 22 საათზე